როდესაც iPhone-ის ახალი სერია გამოდის, ყველას აქვს ერთი და იგივე კითხვა. თუ რითი არის განსხვავებული ახალი სერია მის წინამორბედთან შედარებით? დღეს გაგახარებთ და გეტყვით, რომ ჩემთან ერთად არის iPhone 15-ის თითოეული მოდელი, iPhone 15, 15 პლუსი, 15 პრო და პრო მაქსიც კი. დღეს მინდა რომ ვისაუბრო მთავარ განახლებებზე და ვნახოთ ჩემს გაოცებას, როგორც Android-ის მომხმარებელს, რამდენად შეძლებს Apple თავისი ახალი iPhone 15-ით. დავიწყოთ. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი განახლება, რაც შეეხო ახალ iPhone 15 სერიას, არის ის, რომ უკვე გვაქვს ტაიპის მხარდაჭერა, როგორც იქნა დიდი ხნის განმავლობაში ველოდით ამას. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ერთდროულად სხვადასხვა დამტენის ტარება თან არ გიწევთ და თითქმის ნებისმიერი მოწყობილობის დამუხტვა შეგიძლიათ ამ ტაიპის კაბელით. გარდა ამისა, თუ დაუშვათ თქვენი დამტენი სახლში დაგრჩებათ, შეგიძლიათ რომ Android-ის მომხმარებლებისგან ითხოვოთ ტაიპის კაბელი და ჩვეულებრივ დატეით თქვენს iPhone-ს. დიზაინის ნაწილში შემიძლია აღვნიშნო ეს ტიტანის კორპუსი, რომელიც სხვათაშორის როდა ფიქრდეთ ძალიან მაგარი განახლება არის და გეტყვით რატომ. ტიტანის კორპუსის დახმარების smartphone-ა შეინარჩუნა თავისი პრემიალური დიზაინი და თან ამავდროულად უფრო მსუბუქი გახდა. მართალია ფურცელზე 10% ბევრს არაფერს არ გვეუბნება, თუმცა smartphone-ი გამოყენებაში გაცილებით უფრო მსუბუქი, რადგანაც არის უფრო კომფორტულია გამოსაყენებლად. ოღონდ აღსანიშნავია ის, რომ ტიტანის კორპუსი გვაქვს მხოლოდ Pro და Pro Max მოდელებში, ხოლო სტანდარტულ 15-სა და 15 Plus-ში ისევ ალუმინის კორპუსი გვაქვს. Smartphone-ი უფრო მომრგვალებული გახდა, რაც ფიქრობ რომ ბევრი ადამიანისათვის პლუსი იქნება. ისევ დაკუთხული დიზაინი გვაქვს, თუმცა უფრო მეტად არის მომრგვალებული. ასევე კანტები არის შემცირებული და მთლიანობაში დიაგონალზე smartphone-ი 1 მმ-ით პატარა არის. სხვა რაც შემიძლია თქვა დიზაინის ნაწილში, უკანა მხარეს მატი დაფარვა გვაქვს, რომელიც მინიმალურ დონეზე იტყობს ნათითურებს. აი კამერის ნიშნად რასაც უყურებ, ერთი შეხედვით განსხვავებას მეპიადად ვერ ვამჩნევ. სტანდარტული მიუძღილა კი ჩაგვინაცვლა ექსჩენჯ ღილაკმა, ოღონდ მხოლოდ პრო მოდელებში, რომელზეც სხვადასხვა მოქმედებების დაყენება შეგვიძლია, მაგალითად ფლეში, კამერა, ან თუნდაც შორტკატი, რომლის დახმარებით შეგვიძლია ნებისმიერი სასურველი აპლიკაცია ერთი ღილაკის დაჭერით გავხსნათ. წინა მხარეს გადმოდივართ და საბაზისო მოდელში უკვე დინამიკური კუნძული გვხვდება, რაც წინა მოდელებში მხოლოდ პრო და პრო მაქს სერიებს ჰქონდათ. ასევე ეკრანში არის განსხვავება საბაზისო მოდელებსა და პრო ვერსიებს შორის. თუ 60Hz-იანი განახლების სიხშირე აქვს სტანდარტულ მოდელებს, პრო და პრო მაქს სერიებს უკვე აქვს 100Hz-იანი განახლების სიხშირე, რაც მართლა ძალიან კარგია. აღსანიშნავია ისიც, რომ iPhone 15-ის თითოეულ მოდელს აქვს პიკური ნათება 2000 ნიტი, რაც სრულიად საკმარისია, რომ ყველაზე მზიან პერიოდშიც კი უპრობლემოდ გამოიყენოთ ეს smartphone-ები. დავამატებ იმასაც, რომ თითოეულ მოდელს ასევე აქვს IP68 სტანდარტის წყლისაგან და მტვრისაგან დაცვა. გადავიდეთ iPhone-ის მომხმარებლებისათვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან დეტალზე. ეს არის კამერები. კამერების ლინზები განახლებული არის. თავდაპირველად გეტყვით, რომ მეგაპიქსელების რაოდენობა საბაზისო მოდელებში არის გაზრდილი და თუ 14 სერიაში ქონდა მხოლოდ 12 მეგაპიქსელი, ახლა უკვე გვაქვს ყველა მოდელში 48 მეგაპიქსელიანი კამერა. მართალია iPhone 15-ის თითოეულ მოდელს აქვს 48 მეგაპიქსელიანი კამერა, მაგრამ მიუხედავად ამისა, Pro და Pro Max სერიები გაცილებით უფრო კარგ ფოტოებს იღებენ. რა თქმა უნდა, განახლებული სენსორის გამო. განახლებულმა სენსორმა თავისთავად მოგცა პლუსები, უფრო კარგი ფერები გვაქვს და ობიექტებიც უფრო კარგად ამოყავს. აღსანიშნავია ის დეტალიც, რომ თითოეულ მოდელში გვაქვს ультраგანიერი ლინზა 120 გრადუსიანი ხედვის კუთხით. და კიდევ რაც გამოარჩევს Pro და Pro Max სერიებს არის телефото ლინზა. 3x телефото გვაქვს Pro ვერსიაში, ხოლო Pro Max სერიაში უკვე 5x телефото გვაქვს. ყველა მოდელს აქვს 4K რეზოლუციაში 60 FPS-ით ვიდეოს გადაღების შესაძლებლობა, მაგრამ Pro Max ვერსიაში cinematic mode-ი უკვე შეგვიძლია 3x zoom-ით გამოვიყენოთ. სელფის კამერები თითქმის არ შეცვლილა. ყველა მოდელში ისევ 12 მეგაპიქსელიანი სელფის კამერა გვაქვს. შეგვიძლია 4K რეზოლუციაში 60 FPS-ით ვიდეოს გადაღება. cinematic mode-იც თითოეულ მოდელში გვაქვს სელფის კამერაში ჩაშენებული, მაგრამ კადრის სტაბილიზაცია მხოლოდ Pro და Pro Max სერიებში ხდება. რას ფიქრობ მე? თუ თქვენთვის პრიორიტეტული არის iPhone 15-საგან კარგი ფოტო-ვიდეო გადაღება, ფიქრობ რომ Pro და Pro Max სერიები თქვენთვის იდეალური ვარიანტია, რადგან აშკარად იგრძნობა განსხვავება კამერებს შორის ამ ორ მოდელში. რადგან ვიდეო გადაღებაზე ვსაუბრობთ, გეტყვით რომ ტაიპის მხარდაჭერის გამო პირდაპირ SSD-ზე შეგვიძლია ვიდეოს ჩაწერა. ვისაუბროთ წარმადობაზე, 15 და 15 პლუს მოდელებს აქვთ A16 ბაიონიკის შისვეტი, ხოლო რაც შეეხება პრო სერიებს, აქ უკვე გვაქვს ახალი Apple A17 Pro, რომელიც განახლებული ჩიპსეტი არის და Apple-ს აქვს იმის პრეტენზია, რომ მათი smartphone-ი საუკეთესო იქნება mobile gaming-ისთვის.
ოპერატიულ მეხსიერებებშიც ჩანს განსხვავება, 6 GB გვაქვს 15 და 15 პლუს მოდელებში, ხოლო პრო ვერსიებში უკვე გვაქვს 8 GB ოპერატიული მეხსიერება. შიდა მეხსიერებაშიც გვაქვს პატარა ცვლილება, სტანდარტული მოდელები 128 GB-დან იწყება პრო მაქსის გარდა, რომელშიც საბაზისო მოდელი უკვე 256 GB-იანია და ადის 1 TB-მდე. Smartphone-ები 0-დან 50%-მდე საშუალოდ 9 საათში იმუხტება და თითოეულ მოდელში გვაქვს ჩაშენებული უკაბელო დამუხტვაც. საბოლოოდ კი გეტყვით ოპერაციული სისტემის შესახებ. ყველა მოდელში გვაქვს iOS 17, რომელშიც საკმაოდ განახლებული და ბევრი ფუნქცია გვაქვს. შესაძლოა დასაწყისში რაღაც ბაგები აღმოაჩინოთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ აპდეიტებთან ერთად ეს ბაგებიც გამოსწორდება. საბოლოოდ რომ შევაჯამოთ, iPhone 14-დან 15-ზე გადასვლა, ფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი განახლება იყო, რადგან როგორც იქნა, აღარ არსებობს Lightning პორტი და არის რაღაც საერთო, რაც აქვთ iPhone-ისა და Android-ის მომხმარებლებს. განახლებებზე რომ ვისაუბროთ, მოკლედ 15-სა და 15 პლუსში შემიძლია გამოვყო. განახლებული კამერები, უფრო კარგი ფოტო-ვიდეო გადაღება და დინამიკური კუნძული, რომელიც წინა მოდელებში არ გვხვდებოდა, პრო ვერსიებში კი ისევ, აქაც განახლებული ფოტო-ვიდეო გადაღება და 5X ტელეფოტო, რომელიც პირველი არის iPhone-ის სერიებში, ტიტანის კორპუსი, რომელმაც smartphone-ი უფრო მსუბუქი და კომფორტული გახადა და მულტიფუნქციური ეკრანი ღილაკი. თუ ამ smartphone-ების ხელმისაწვდომი ფერები და ფასები გაინტერესებთ, შეგიძლიათ რომ ტრადიციულად ეწვიოთ ვიდეოს ქვეშ მითითებულ მულს, არ დაგავიწყეთ ჩვენი ახის გამოწერა, რათა მომავალი მსგავსი ვიდეოები არ ზუსტად არ გამოჩეთ. მე კი შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.